გამარჯობა. დღეს მინდა მოგიყვეთ ქართველ მეოცნებე ბიჭზე, რომელმაც დაიჯერა საკუთარი თავის და ახლა ქართველი ბავშვების კერპი გახდა. ადამიანი, რომლის ყურებისას გეუფლება შეგრძნება, რომ ყველაფერი შესაძლებელია. ქართველი კედელი, გიორგი მამარდაშვილი. გიო დაიბადა 2000 წლის 29 სექტემბერს თბილისში, როდესაც ქართული ფეხბურთი არც თუ ისე კარგ მდგომარეობაში გახლდათ. ასე დროს კი რთულია წარმოიდგინო მწვერვალები და გრანდიოზული მიზნები, რადგან არ ყავს მაგალითი, რომელმაც ეს უკვე შეძლო. თანაც მილიონიან კონტრაქტებზე ოცნება გაღატაკებულ ქვეყანაში ნამდვილად რთული იყო. რა თქმა უნდა, საქართველოს ყავს ბევრი ლეგენდარული და უმაღლესი კლასის ფეხბურთელი, რომლებმაც საკუთარი ისტორია დაწერეს. თუმცა ეს არ იყო საკმარისი და ის რომ რთული პერიოდი იყო, არ არის გამართლება, არამედ ჩემი პირადი აზრით პირიქით ბიძგი და мотиваცია. თუ ვიმსჯელებთ ზოგადად წარმატებულ ადამიანებზე და ფეხბურთელებზე, უმეტესობა გაიზარდა სიღარიბეში, რთულ პირობებში და ჰქონდათ ტკივილით და გადარჩენის სურვილით სავსე თვალები. გიორგი დაიბადა ღარიბ ოჯახში და როგორც უმეტესობას, მასაც არ ქონდა საშუალება და იდეალური პირობები იმისათვის, რომ გამხდარიყო საუკეთესო. თუმცა როგორც მოგვიანებით გავიგებთ, მან ეს ყველაფერი მაინც მოახერხა. გიორგის მამა, დავით მამარდაშვილი, ყოფილი მეკარე და შემდგომში მეკარეთა მწვრთნელი. გიოს ჰქონდა საოჯახო გარემო, სადაც ფეხბურთის განხილვა ყოველდღიურ თემად იქცა და მამამ საკუთარი როლი ითამაშა მომავალი ვარსკვლავის კარიერაში. ვიტყოდი, რომ დიდი როლიც ითამაშა. დავითისგან განსხვავებით დედას თავდაპირველად სურდა სწავლაზე უფრო მეტად გადართული ყოფილიყო. დედა მოუწოდებდა ფეხბურთი მიეტოვებინა. მსგავსი წინააღმდეგობა მის შინაგან мотиваციად იქცა. მისივე სიტყვებით გარემო, სადაც თუ ღარიბ ოჯახში ხარ, სიცოცხლე წარმოუდგენელია. ამ სიღარიბემ და რთულმა ცხოვრებამ გახადა გიორგი ისეთი, როგორიც ის დღესაა. მიზანდასახული, კონცენტრირებული და უშიშარი. 2010-დან 2012 წლამდე მან გაგრას ახალგაზრდული სისტემა გამოიარა. შემდეგ დინამო თბილისის აკადემია 2012-დან 2018 წლამდე. ზუსტად ესაა პერიოდი, სადაც ქართველმა კედელმა ბაზისები გაიარა და შეისწავლა ის ყველაფერი, რაც მას ცოტა ხანში გამოადგება. დინამოს პირველ გუნდში ოფიციალურად ვერ ითამაშა, მაგრამ 2019 წელს რუსთავში გაანათხოვრეს, სადაც მას დებიუტი ჰქონდა 2 მარტს ლოკომოტივის წინააღმდეგ. გასვლით შეხვედრაში მარცხი განიცადეს, თუმცა როგორი საინტერესოა ცხოვრება და ის სავსეა დამთხოვებით. ზუსტად ლოკომოტივი გახდა შემდეგი კლუბი, რომლის კარსაც გიორგი დაიცავს და 2020 წელს ლოკომოტივში იჯარით გადადის. მარკას ცნობით ლოკომოტივის რიგებში მამარდაშვილის პერფორმანსმა გრანადას წინააღმდეგ ესპანეთში ფურორი მოახდინა და კლუბებმა ფუსფუსი დაიწყეს, რათა ქართველი მეკარე ესპანეთში გადაეყვანათ. და ახლა გადავდივართ გიორგი მამარდაშვილის კარიერაში ყველაზე მთავარ და ისტორიულ ეტაპზე, ტრანსფერი ვალენსიაში. ვცდილობ კრეატიული, სასარგებლო და საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ, ამიტომ მადლობის ნიშნად შეგიძლიათ ეს ვიდეო დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. ძალიან მარტივად და 2 ღილაკით შეძლებთ ამ შრომის დაფასებას. მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, რომლებიც მხარს მიჭერთ. გარდამტეხი გადასვლა ესპანეთში. ვალენსია ესპანეთის ერთ-ერთი დიდი და საინტერესო ისტორიის მქონე კლუბი, რომელშიც გადავა, როგორც მოგვიანებით გავიგებთ, მათი მთავარი აქტივი. გიორგი მარცენა არც მათი კულტურა იცოდა დიდად. ქართველი ბავშვი უცხო ქვეყანაში, უცხო გარემოში, გადასული კლუბში, სადაც ის მესამე მეკარე დაიყვანეს. უბრალოდ დაუფიქრდით, მესამე მეკარედ. თუმცა რა არის ცხოვრება? არანაირად არ არის სასიამოვნო, როდესაც ვინმე იღებს ტრავმას, თუმცა ამ შემთხვევაში სხვა მეკარეების ტრავმა მსოფლიოს აჩუქა მამარდა. 2021-22 წლებში ხეტაფესთან დებიუტის შემდეგ ის მალევე გადაიქცა ნომერ 1 მეკარედ. ლალიგაში თანმიმდევრულად დააგროვა 127 შეხვედრა. ვალენსიასთვის განვითარების ტემპი სარეზერვოდან ძირითად ბირთვამდე გახდა ბორდელასის ერას ერთ-ერთი ყველაზე ხმამაღალი кейსი. ვალენსიას პერიოდის მთლიანი სტატისტიკა: 127 ლალიგის თამაში, 361 სეივი, 36 მშრალი მატჩი, 154 გაშვებული გოლი. შემაჯამებელი ციფრები ცხადყოფს მაღალი დატვირთვის ქვეშ მიღებულ გამოცდილებას. გიორგიმ ყველას დაუმტკიცა, რომ მსოფლიო დონის მეკარეა. მასთან პარალელურად და მისგან დამოუკიდებლად სხვა ამავე თაობის ქართველი ფეხბურთელები გადიან საკუთარ გზებს და მის მსგავსად მწვერვალებს იპყრობენ. ყველაზე ნათელი მაგალითი კვარა. ამ დიდი ზრდის და განვითარების შემდეგ მათი გზები გადაიყრება ევროპის ჩემპიონატზე. მინდა ყველამ კარგად გაიხსენოთ ის პერიოდი, როგორ გაგხადეს ბედნიერები და ცოტა ხნით, მაგრამ დაგვავიწყეს ჩვენი პრობლემები. როგორ მოიტანეს მშვიდობა და სიხარული ქვეყანაში, სადაც ცოტა ხნის წინ არეულობები იყო
და ხალხი, რომელიც ახლა ერთმანეთს ეხუტება, ორი კვირის წინ ქვებს და ცრემლსადენ გასესროდა ერთმანეთს. ეს საქართველოსთვის ისტორიული მომენტი არასდროს დაგვავიწყდება და უდიდეს წვლილად ჩვენი ვიდეოს გმირის გიორგი მამარდაშვილის დამსახურებაა, რომელმაც არაერთხელ გადაგვარჩინა როგორც ერთა ლიგაზე, ასევე ევროპის ჩემპიონატზე. მივცემ ჩემ თავს უფლებას და ვიტყვი, რომ მის გარეშე ის ყველაფერი, რაც ჩვენ თავს მოხდა და რაც განვიცადეთ, შეუძლებელი იქნებოდა. არა მარტო საქართველო, მთელი მსოფლიო ზეიმობდა და უხაროდათ ჩვენი პატარა წარმატება. გიორგიმ და სხვა ნაკრების ფეხბურთელებმა თავიანთი სახელები მსოფლიოს ყველა ფეხბურთის გულშემატკივარს და კლუბს გააგონეს. და გრანდები უფრო და უფრო დაინტერესდნენ ქართველი ფეხბურთელები. რა თქმა უნდა, ბევრს სურდა ასეთი მეკარის დამატება, თუმცა ყველა გუნდის ჩამოთვლას აზრი არ აქვს. თავარია, რომ გიორგი მარტო აღარასდროს. ინგლისი, ლივერპული, კონკურენცია ალისონ ბეკერთან, ბევრი ისტორიული გამარჯვება. ესაა რაც ქართველს წინ ელოდება. მის ლივერპულში გადასვლას დაემთხვა დიოგო ჟოტას ლივერპულის ფეხბურთელის ტრაგიკული გარდაცვალება. ახლა ყველა ნერვებზეა, ყველა წუხს. თუმცა როგორც გიორგიმ განაცხადა, ამ ყველაფერმა ფეხბურთელებს ხელი არ შეუშალა. გიორგი კარგად და მეგობრულად მიეღოთ, რადგან ლივერპული ერთი დიდი ოჯახია. გიორგი არის მაგალითი იმისა, რომ თუ საკმარისად შრომობდა, გჯერა საკუთარი თავის, ყველაფერს მიაღწევ. ახლა მისი წლიური შემოსავალი მხოლოდ კლუბისგან არის 4-დან 5 მილიონ ფუნტ სტერლინგამდე, ხოლო ხელშეკრულების ხანგრძლივობა 2031 წლის ივნისამდეა. ხომ გახსოვთ ვიდეოს დასაწყისი? სიღარიბე, არანაირი პირობები, რთული პერიოდები ქვეყანაში. დედა, რომელიც მოუწოდებს, რომ ფეხბურთს შეეშვას. ახლა მიყურებთ ბევრი დამწყები ფეხბურთელი და ვიცი, რომ თქვენც გადიხართ ამ გზას. ზუსტად ესაა ის ინფორმაცია და აზრი, რაც უნდა გამოიტანოთ. ვინც რა არ უნდა გითხრათ და გიბიძგოთ, გაიხსენეთ, რომ მამარდას თქვენსავით ორი ხელი, ორი ფეხი და ერთი თავი აქვს. ყველაფერი შეგიძლიათ, თქვენ ხართ ამ ქვეყნის მომავალი და თუ ვერაფერმა დაგაკარგინათ ეს რწმენა, კვარაზე და მამარდაზე უფრო მაღლაც ახვალთ. დარწმუნებული ვარ, რომ თუ უკვე არ არის დაბადებული, აუცილებლად დაიბადება ქართველი რონალდო ან მესი. შეიძლება ეს შენ ხარ და ახლა ამ ვიდეოს უყურებ. მადლობა მამარდას მშობლებს, რომ ასეთი საამაყო ძმა გვაჩუქეს. მადლობა მამარდას, რომ არ გაჩერდა და ამდენი იშრომა. ულოცავ ამ წარმატებებს და ახალ კლუბში გადასვლას. მადლობა თქვენ, რადგან მოტივაციას მაძლევთ ვიდეოების კეთება არ შევწყვიტო. ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, ან სასარგებლო მაინც იყოთ, ხოვნა იქნება დაწეროთ კომენტარი და ლაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მე კი მალე დაგიბრუნდებით და აბა, წარმატებები.